Sastumro Redisonshi samokhalako sazogadoebasan saconsultatsio shekhotra gaimarta. Shekhotra gaeros khalta organizatsiisa da sakhmtsepo kantselariis iniciativit chedga da misi dzirdadi mizani samokhalako sektorsa da samushao jgup shoris tanamshomlobis formatis gansatsura gakhldat. Gamoikveta garkveuli formati tanamshomlobisats garkveuli rekomendatsiebi da tsinadadebebis aresamtavrobis sektoridan da aseve dghis tsesrigistvisats iqo shetavazebebi es iqo harmonizatsia genderul tanstorobis kanonis diskriminatsiis tsinaqde kanon თან ვთქვათ გამოკვეთა საკონტაქტო პირების სამინისტროებში გენდერის სამუშაო ჯგუფში სამოქმედო გეგმებიდან გამომდინარე სექტორული პოლიტიკის ანალიზი ვთქვათ სად არის გენდერის მეინსტრიმი გასაკეთებელი იგივე ექსოფლის მეურნეობის სტრატეგია განვითარების სტრატეგია იქნება თუ ტოლერანტობის სტრატეგია თუ სხვა სამინისტროს კომპეტენციაში რაც არის ოჯახის ძალადობაზე ცალკე შეხვედრის ორგანიზების აუცილებლობაზე იყო მსჯელობა გახშირებული ფაქტებიდან გამომდინარე ქალთა მიმართ ძალადობის შეხვედრის მთავარ თემას გენდერული თანასწორობის საკითხები წარმოადგენდა. დამსწრეები სწორედ ამ სფეროს წარმომადგენელი ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის წევრები იყვნენ. თანამშრომლობის ეფექტურ ფორმატსა და პირველ შეხვედრის მთავარ თემაზე დისკუსიაც შედგა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო საზოგადოებიდან წარმოდგენილი იყოს ექსპერტი, რომელსაც უშუალოდ ექნება სამოქალაქო საზოგადოების ყველა რგოლთან, ყველა ორგანიზაციასთან ურთიერთობა და მოიწვევს თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე ორგანიზაციებს და შეეძლება დაესწრონ და მიიღონ ინფორმაცია განხორციელებული საქმიანობის შესახებ. Შეხვედრას პრემიერის აპარატიდანაც ესწრებოდნენ. ნატა ჯალიაშვილმა შეხვედრების ფორმაზე და მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მთავრობა არასამთავრობო სექტორთან თანამშრომლობისათვის მზად არის. პირველ რიგში მნიშვნელოვანი იქნება კანონმდებლობის გადახედვა გენდერული თანასწორობის ჭრილში, ასე ვთქვათ, და ეს საკითხი იქნება ალბათ პირველ რიგში დაყენებული ამ გენდერული თანასწორობის და ოჯახის ძალადობის თავის ირგვლივ. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, ოჯახში ძალადობის კუთხით არსებული პრობლემები, რაც ბოლო დროს იჩინა თავი და საკმაოდ გახმაურებული შემთხვევებია და სრული ტრაგედია, რომ ეს ესე ხდება ქვეყანაში და ნამდვილად რაღაც სწრაფად უნდა იყოს ზომები მიღებული და ამაზეც ჩამოყალიბდით. კიდევ დღევანდელ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ გენდერული ორგანიზაცია ერთ-ერთი, რომელსაც თვითონ სამოქალაქო სექტორი შეთანხმდება და შეჯერდება, იქნება წარმოდგენილი ადამიანის უფლებათა დაცვის საკოორდინაციო საბჭოს წევრად, ანუ ეთხოვება მონაწილეობის მიღება სათითბერე ხმის უფლებით. ჩვენ დაველოდებით მათ, როგორ შეჯამთ შეთანხმდებიან და ვის კანდიდატურას წარმოადგენენ. შეხვედრის ბოლოს მონაწილეებმა სამი ძირითადი ასპექტი გამოყვეს. ხაზი გაესვა იმას, თუ როგორ მოხდება ქალთა ორგანიზაციების წარმოდგენა სამუშაო ჯგუფებში, რა სიხშირითა და ფორმატით გაიმართება გაფართოებული შეხვედრები და სხვა. აღსანიშნავია, რომ განსაკუთრებული ყურადღება სამუშაო შეხვედრებისას ოჯახში ძალადობის თემას დაეთმობა. როგორც ცნობილია, ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მიმართული საბჭო წელიწადზე მეტია არ შეკრებილა.